Ხეს ქალაქის მერმებლატონ კალმახელიძემ თელავში აღმოჩენილი გვირაბების არქეოლოგიური სამუშაოები დაათვალიერა. სპეციალისტების თქმით, ამ დროისთვის აღმოჩენილი არქიტექტურული ნაშთები მე-17 საუკუნის, ხოლო არტეფაქტები მე-11 საუკუნისა. პლატონ კალმახელიძე არ გამორიცხავს, რომ გვირაბების კვლევის დასრულების შემდეგ მიწისქვეშა ქალაქში შიდა ტურისტული მარშრუტები შეიქმნას. Мод დაიწყოთ იქიდან, რომ ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ ჯერ რასთან გვაქვს საქმე. Ამის აღმოჩენაზე მიმდინარე მუშაობთ ამ წუთას. Ირელიქში ამ სამუშაოებს ჩაეყარა საფუძველი იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვართ ორიენტირებული თელავი გახდეს ტურისტულად მიმზიდველი ქალაქი და მისი ყველა პოტენციალი ამ მიმართულებით გვინდა გამოვიყენოთ, აგრეთვე გვინდა პარტივიცეთ ჩვენს კულტურულ მემკვიდრეობას. ხევანდელი მონაცემით თვითონ კედლის ყველაზე ადრეული ეპოქა ის არის მე-17 საუკუნე, მაგრამ შიდა თაღები, როგორც ჩანს, უფრო ადრეული უნდა იყოს. ამას გარდა მასალა, თვითონ არქეოლოგიური მასალა არის ფერად უფრო ადრეული ვიდრე ეს კედელი. ამიტომ ეს კვლევა ძალიან ბევრი ამერია. არქეოლოგიური მასალა დაახლოებით რომელი საუკუნის? არქეოლოგიური მასალა ჯერჯერობით ხელთ რაც გვაქვს, ეს არის მე-11 საუკუნიდან იწყება უკვე ეს არქეოლოგიური მასალა, მაგრამ ნახოთ შეიძლება კიდევ უფრო ადრეული.